რატო დაგილაიქეს, ან შენი მეგობრები გუშინ 296-ნი იყვნენ და ახლა რატო არის 257? ან ესეც სტალკინგის ერთ-ერთი ფორმა არის. კიდევ პაროლების გაცვლას ითხოვენ ხოლმე ხშირად. ეს არის ღია სტალკინგი. ჩვეულებრივად ჩატების, ანუ დეფოლტი არა წაიკითხავს, ხო? რატომღაც გონიათ სიყვარულის გამოხატულება და ძალიან კამათამდეც მიდის ხოლმე, რომ რა გაქვს დასამალი, რო არ მიზიარებ. არაფერი არ მაქვს დასამალი, უბრალოდ ეს არის ჩემი პირადი სივრცის ხელყოფა ჩვეულებრივ და არ შეიძლება. არ არის ეს ჯანსაღი. კი, გეთანხმები, ანუ ეს არის პირადი საზღვრები და საპირისპირო, ესე ვთქვათ, მხრიდან არის სრულიად მანიპულაცია ეს, ანუ რა გაქვს დასამალი, არაფერიც არ მაქვს დასამალი, ხო, რეალურად, უბრალოდ არის ჩემი პირადი სივრცე, არანაირად არავის არ აქვს უფლება და არ ეხება იკითხოს რას ვწერ მე ჩემს დაქალს, დედას, დას და ასე შემდეგ, ჩემს ოჯახის წევრებთან რას ვაზიარებ და ეს არც სიყვარულის გამოხატულებაა, ესე ვიტყოდი და არც რაღაცა, ანუ არაფერში არ ჯდება რა.